ჰეშთეგით, ზღვის პირა თუ სხვა სახის რეკრეაციული ზონების მოწესრიგების აუცილებლობის შესახებ უნდა დავიწყოთ საუბარი. კამპანია ისურვებს მშვიდად მონაცემებით ზაფხულის სეზონზე საქართველოში რამდენიმე ათეული ადამიანი იღუპება ზღვაში, წყალსაცავებში, ტბებსა თუ მდინარეებში. კამპანია, რომელიც საზოგადოებრივ ორგანიზაციებსა და სამოქალაქო აქტივისტებს აერთიანებს, მიმართულია საქართველოში წყლის ობიექტებზე მოქალაქეთა სიკვდილიანობის წინააღმდეგ. ეს მარიამ ერთ-ერთი ადგილი, სადაც სურვა სახიფათოა, თუმცა არ არსებობს გამამცხილებელი ნიშნები, თბილისის ზღვაზე კუსტარულად მოწყობილი პლაჟია. კამპანია ისურვებს მშვიდად ერთ-ერთი მონაწილე ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა ცენტრია, ნესტან ლონდარიძე შემოგვიერთდება, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელი და თემაზე უფრო მეტ ის თავად გვეტყვის. ნესტანი, ჰეშთეგი სტუმარია, მოგესალმებით, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ქალბატონ ნესტან. უნდა დავიწყოთ ბუნებრივია კამპანიისა და გასული წლების შესახებ საუბრით. კამპანია იცურვებს მშვიდად 2018 წელს დაიწყო, თუმცა უფრო ადრე დაიწყეს მშობლებმა ამ ტერიტორიის შესახებ საუბარი, რომ ეს იყო ერთგვარად ძალიან საფრთხის შემთხვევა, ბევრი იყო ფატალური შემთხვევები კონკრეტულად ამ ადგილზე. მიუხედავად იმისა, რომ კამპანიის ფარგლებში ასევე მშობლების მოთხოვნით არაერთი სასიცოცხლო გარემოებაზე გაკეთდა აქცენტი, ვითარება უცვლელია. თქვენ შეფასებით, რა არის ამის მთავარი მიზეზი? ეს მნიშვნელოვანი იცით, რა არის. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში ხდება უბედური შემთხვევები, ხდება სამისგან დაასრული. ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორად შევაფასოთ სახელმწიფოს კონკრეტული პასუხი მსგავს პრობლემებთან დაკავშირებით და ჩვენ ვხედავთ, რომ სახელმწიფო არ დგას კონკრეტულ და მიზანმიმართულ ნაბიჯებს ამ პრობლემების მოგვარებისათვის. უფრო მეტიც, როდესაც ჩვენ სასამართლოს მიმართებთ სწორედ თბილისის ფაზე ეწოდებოდ ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორიასთან დაკავშირებულ შემთხვევებთან დაკავშირებით, ერთი გახლავთ სოფეცკიტიშვილის გარდაცვალების ფაქტი, სასამართლოს ჩვენ მიმართებთ და მოთხოვნას წარმოადგენდა, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების ნორმების დაცულობა. კერძოდ, მნიშვნელოვანია ის, რომ გამართლებელი აპრობიცი არ არსებობს ამ ადგილას. ამას უწოდებს, ისე შეუძლია მოხდნენ ამ საფრთხის შემთხვევებს ტერიტორიაზე, რომ არანაირი კიბა არ არსება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და სასამართლოზე მათ საკმაოდ გასაოცარი პოზიცია ჰქონდათ. პირველ ინსტანციის სასამართლოზე ჩვენ რამდენჯერმე დავაყენეთ შუამდგომლობა, რომ თბილისის მერიაში შექმნილი იყო სამუშაო ჯგუფი, სადაც განვიხილავთ ამ საკითხს, რომ კონკრეტულად ამ ადგილზე დიახა, კამპანიასთან, აი ამ საკითხთან დაკავშირებით ვარ გამოგჩეს 2015 წლის ივლისში გავიხსენოთ და თქვენ თქვით პირველ ინსტანციაზე დააყენეთ ეს საკითხი და ეს ეგრეთ წოდებული ჩანჩქერის ტერიტორიაზე გამამცხლებელი ბანერების დამონტაჟებაც დაევალა ამ შემთხვევაში მერიას და ამ მერიას ევალებოდა ის სწორედ ამ რადიუსზე 2.5 მეტრის სიმაღლის კედლის მოწყობა, რათა მასზე გადასვლა ვერ შეძლებოდა ადამიანის ორგანიზმში იყოს საფრთხის შემცველი. ადგილი საინტერესოა ამ პერიოდიდან გამომდინარე, ფაქტობრივად ეს წელი გავიდა უკვე, საინტერესო რამდენად შესულდა ეს დავალება და თქვენ რა ინფორმაციას ძლობთ, აი ამ ტერიტორიაზე რამდენად არის უკვე შესაბამისად სასამართლოს მიერ გაცემული რეკომენდაცია კერძო დავალება შესრულებული? არამხოლოდ შესულდა პირიქით პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, მაგრამ გაასაჩივრა სააპელაციო სასამართლოში. არ მოგეთახმენ ამ მოთხოვნის შესრულებაც არ ჩათვალეს მიზანშეწონილად და მთავარი მათი პრობლემა ის იყო, რომ თვითონ და ბიუჯეტში ამისათვის არ იყო თანხები. უფრო მეტიც, ერთ-ერთ სასამართლო პროცესზე თბილისის მერემ განაცხადა, რომ მოთხოვნა უკვე განახორციელეს, ანუ აბრა განათავსეთო. და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ადგილზე გავედით და ვიმახულეთ ეს აბრა, გაიცნობა საზღვარი არ ჰქონდა, ეს იყო უბრალოდ ქაღალდის აბრა გაკეთებული. და თქვენ წარმოიდგინეთ თბილისის ფაზე, სადაც საკმაოდ ქარიანი ადგილი, რამდენ ხანს იქნებოდა ქაღალდის აბრა განთავსებული, რომელიც ერთ კვირაში უკვე რა თქმა უნდა აღარ იყო. ქალბატონო, საინტერესოა, რა იყო მერის მხრიდან ამგვარი მოქმედების მიზეზი თუ წინაპირობა როგორ შეაფასეთ? და ასევე საინტერესოა, შეიძლება თუ არა იმის თქმა, რომ მუნიციპალურ თუ სახელმწიფო უწყებების გულგრილობა არ არის ერთეული შემთხვევა და ყოველივეს აქვს სისტემური ხასიათი? რა თქმა უნდა, ჩვენ სწორედ ამაზე ამახვილებთ ყურადღებას, რომ ეს არ არის ერთეული შემთხვევა, ამას აქვს სისტემური ხასიათი და უფრო მეტიც, სახელმწიფო არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ადამიანის სიცოცხლე იყოს დაცული და მოსახლეობა მშვიდად იგრძნოს თავს. თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც
ადრეების განთავსებაზე მარტო არ არის საუბარი, როდესაც ყოველ წელს ჩვენ სტატისტიკა წარმოადგენთ, რომელიც გამოვიყენებთ და პირდაპირ ამბობდა, რომ ამ წლების განმავლობაში სწორედ ამ კონკრეტულ ერთ ადგილას სამ-სამი ადამიანი ყოველწლიურად სამი ახალგაზრდა იყო გარდაცვლილი ამობადური შემთხვევის გამო. და უფრო მეტიც, შევეხოთ, რას აკეთებს ამ შემთხვევაში საგამოძიებო ორგანოები. შაბლონურად საქმე იწყება თვითმყოფადამდე მეტალის მუხლით და არაფერი არ კეთდება იმისათვის, რომ შესწავლილი იყოს უსაფრთხოები ნორმები იყო თუ არა დაცული. ხომ არ იკვეთება სახელმწიფო ორგანოების გულგრილობა? ეს საკითხი ბოლო პერიოდში თქვენ თქვით, რომ რამდენიმე ახალგაზრდამ ფატალურად დაამთავრა სიცოცხლე. სარანდის საქმე, მაჩალიკაშვილის საქმე, საქარაშვილის საქმე, ბაჩალიაშვილის საქმე, რა დაწყების საფუძველს იძლევა ეს საქმე? მე ბუნებრივია არ გეკითხები თქვენ თითოეული საქმის დეტალიდან გავდიდე, ზოგადად საერთო ფონი რომ მიმოვიხილოთ, თქვენ დაიწყეთ საგამოძიებო უწყებების ამ შემთხვევაში ეფექტიანობა, მათი ოპერატიულობა და საქმისადმი მიდგომის თემა. აი თქვენი შეფასებით, როგორ ფიქრობთ, რამდენად მუშაობს საგამოძიებო სისტემა მოწოდების თვალსაზრისით იმ კუთხით, რომ თუნდაც აკვეთოს აღნიშნული საკითხები პატრულების თვალსაზრისით და გამოძიება მაქსიმალურად იყოს მოქალაქეებზე ორიენტირებული? თქვენი შეფასება როგორია ამ ზოგადი ფონის? დიახ, ამ კუთხით რა თქმა უნდა არაერთი პრობლემა შეინიშნება. ყველა ამ საქმის ერთობლივი ანალიზი რომ გავაკეთეთ, ჩვენ დავინახავთ, რომ ის ხარვეზები, რაც თუ გაცხოვრავას ქუჩის საქმეში არსებობდა, უკვე ხარვეზებზე არ ჰქონდა საუბარი, იქ გარკვეული დანაშაულს სადაც კი ჰქონდა შეხება, შეიმჩნევა ყველა საქმეში. ანუ ის, რომ ასეთი ტიპის ხარვეზები სისტემურ ხასიათს ატარებს, ანუ ის, რომ კომპეტენციის პრობლემაც არსებობს და ჩვენ ამაზე რა თქმა უნდა ქალკუს ვადევნები, ფერისადგადოდ ადევნებდა ქალკუს საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მიმდინარეობას, სადაც საკმე მაღალი თანამდებობის პირებმა ჩვენ დაგვანახა ვინდას ამ საგამოძიებო სისტემის სათავეში. რა კეთდება იმისათვის, რომ განაწორდეს ეს მდგომარეობა, ხო? და დღეს მივიღეთ ჩვენ მდგომარეობა, რომ რეალურად ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ვართ. არაფერს სწავლობთ ერთი ტრაგედიი. მიორდება ეს ყველაფერი. ხორავას ქუჩიდან გადმოვედით უკვე შაქარაშვილის საქმეზე, სადაც იგივე დარღვევებზე ვსაუბრობ. იგივე იწყება ახლა. იმედიმოდ წარმოხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხედავთ უკვე ნიშნებს ახალგაზრდა გოგონას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით, ხო? ყველა აი ამ საქმეს აერთიანებს არაერთი, იცით რა არის, ანუ ტექნიკურ საცდელაზე შეიძლება ვისაუბროთ ერთ დარღვევაზე, ორ დარღვევაზე, მაგრამ როდესაც ეს სისტემურ ხასიათს ატარებს, აქ უკვე ვერ ვსაუბრობთ უბრალო შეცდომებზე, ხო? და რა მიგვიყვანა აქამდე? ამიღოთ ხორავას ქუჩის საქმე. კი, ასე რომ ვთქვათ, მივიღეთ ის შედეგი, რომ რეალურად დაისაჯნეს ის პირები, ვისაც ხელს აფარებდნენ, მაგრამ ეს არ არის საბოლოო შედეგი. თუ არ მივიღეთ ჩვენ იმას, რომ გამოიკვეთოთ იმპითა ქმედებები, რომელთა ქმედებებმა შეუწყვეს აქცია ხელი, მე რეალურად თანამდებობის პირებს გულისხმობ, გულისხმობ სამოხელეო დანაშაულს, რომელიც თუ არ გამოიკვეთა, თუ არ მივიღეთ ამ კუთხითაც ქმედითი ნაბიჯები, კიდევ და კიდევ გამოორდება იგივე შედეგი ყველა საქმეში, ხო? სამართლის გასცდა. აი ყოველივე ამ საქმეს კიდევ აერთიანებს ერთი ფაქტი: მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და გამოხმაურება საზოგადოების მხრიდან, როდესაც ისინი ერთიანი ძალით ითხოვენ სამართლიანობის აღდგენას და ერთად იბრძვიან სიმართლისთვის. ამ შემთხვევაში რამდენად არის ეს დაკმარისი და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი შეფასებით, რაც აკლია დღეს სამართალდამცავ სისტემას? ეს ჩვენ მივიღეთ სურათი, როდესაც პირველი გარკვეულ ფაქტს ახმაურებს, ასე რომ ვთქვათ, მედიის საშუალებით ვიგებთ და ამას მოყვება ნაბიჯ-ნაბიჯ გამოძიება. როგორც ჩახარეშვილის საქმე, სადაც ერთი ფაქტი ჯერ გავიგეთ მედიის საშუალებით და მერე მოყვა საგამოძიებო მოქმედება საგამოძიებო ორგანოების მხრიდან, რაც რა თქმა უნდა არასწორი არის და ასე არ უნდა ხდებოდეს, რომ გარკვეულ საქმეზე მხოლოდ და მხოლოდ ხმაურის შემდეგ ვიღებდეთ შედეგს. გოგონას საქმეზე სანამ არ მოხდა აქცია, იქამდე ვერ მოხერხდა ავტომობილის პოვნა, რომელიც საკმაოდ ღირა ადგილას იყო. ეს არ იყო დაბურული ტყე, მე დავეთანხმები ადვოკატს ბატონ მიტოვს, რომელიც ამაზე ამახვილებდა ყურადღებას, ხო? რასთან გვაქვს საქმე? გვაქვს თუ არა იმასთან საქმე, რომ აქ გულგრილობა იყო და არანაირი საგამოძიებო მოქმედება არ მიმდინარეობდა თავის დროზე.
Yeah, Kardonistan, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენ ვისაუბრეთ საგამოძიებოს საკითხზე, თუმცა ამ შემთხვევაში ვერ გავეცევით პოლიციას და ზოგადად პოლიციურ სისტემას. ამ საკითხში ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანების როლის წინ წამოწევა, რომლებიც რაღაც ტიპის ინფორმაციას ფლობდნენ არსებულ საქმეებთან დაკავშირებით. ჩვენ თუნდაც გვაქვს საქმე არსებულ საქმეებთან, რომლებმაც არაერთგზის შეიძლება შეცვალეს და ჩვენება ეს არ ვიცი ჩვენ კონკრეტულად რით იყო განპირობებული შესაძლოა ასევე გავცოდა ვარაუდი რომ ესეც რაღაც კონკრეტული ზეწოლის შედეგი იყო საინტერესოა ამ კუთხით თანამშრომლობის კუთხით პოლიციასთან რა ვითარება გვაქვს დღეს ჩვენ სახელმწიფოში და განსაკუთრებით არასრულწლოვანთა მიმართებაში როდესაც ხშირ შემთხვევაში ისინი იკავებენ თავს პოლიციელებთან თანამშრომლობის გამო და თქვენ ასევე წინა კითხვაში პასუხად ასევე თქვით რომ სამართლიანობის განცდაზე ისაუბრეთ ეს სამართლიანობის როგორ განცდას აყალიბებს თუნდაც მომავალ თაობებში და აგრეთვე დღეს ჩვენ საზოგადოებაში რას ღებულობთ ესეთი საქმეების გამო როდესაც ხშირ შემთხვევაში მიმართულია იმისკენ რომ ციხისკენ წავიდეთ და საზოგადოებას არ გაეცეს პასუხი თუ რეალურად სად არის მიმართლე იცი რაღაც რამდენიმე პრობლემა უნდა გამოვყოთ. პირველი არის ის, რომ უნდობლობის ძალიან მაღალი ხარისხი არსებობს პოლიციური ძალების მიმართ, ანუ არასრულწლოვნებს. უჭირთ თუნდაც ურთიერთობა იმის გამო, რომ არსებობს ნდობა მათ მიმართ, ის რომ მათ მიერ მიცემული ჩვენება იქნება თუ გარკვეული თანამშრომლობა არ იქნება მათივე წინააღმდეგ გამოყენებული და მეორე ყველაზე ძირითადი პრობლემა რაც გვაქვს მთავარის არის ის, რომ როდის იცვლება საქმეში მთლიანი ეს მდგომარეობა, იცვლება მათი, როდესაც კონკრეტული საქმით ინტერესდება გარკვეული პირი, რომელსაც გარკვეული გავლენები აქვს და ამის შემდეგ ხედავს, რომ მთლიანი სამართალი ერგება ამ კონკრეტულ პიროვნებას და საზოგადოება მიიღებს ასე რომ ვთქვათ უსამართლო სამართალს. ანუ გარკვეული პირი მართავს შემდგომ აი ამ პრობლემებს საგამოძიებო სისტემის მთლიან ფუნქციონირებას, ხო? იგივე მივიღეთ ხორავას ქუჩის საქმეში, როდესაც ჩვენ ხედავდით, როგორ იცვლებოდა მოწმეების ჩვენება. იგივე ხედავთ შაქარაშვილის საქმეში მოწმეების ჩვენებების ცვლილებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ვერავის ვაიძულებ მისცეს სასარგებლო ჩვენება და შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენებების შეცვლა ერთგვარი ჩვეულებრივი ამბავია, ხო? მაგრამ ჩვენ რა ვხედავთ? ის რომ იბერებები ერთხელ და აძლევს გარკვეულ ამოწურავ ჩვენებას წოლებენ ღია ადგილებს, რომელიც აძლევს საშუალებას, რომ დამეორებით იყოს მიყვანილი და მათთვის ლავირების საშუალებას აძლევს ჩვენება ჩამოყალიბდეს სასარგებლო ფორმით. და როდესაც გარკვეული პირი ოთხჯერ, ხუთჯერ იცვლის ჩვენებას და შენ კიდევ მეშვიდედაც იბარებ ამ ადამიანს და კიდევ იცვლის ჩვენებას, რა თქმა უნდა ეს მოქმედებს იმაზე, რომ მოწმის სანდოობა იკარგება. ქალბატონ ნესტან, დიახ. აი, როდესაც საუბრობთ ამ გახმაურებულ საქმეებზე, მათ შორის ეს შეიძლება იყოს კამპანია ისურემ შვიდათ, რომელიც კლებია უკვე არსებობს და რეალურად კონკრეტულად თბილისის ზღვაზე არ არის შესაბამისი ნიშნულები დადგმული თუ სამაშველო სუქურა მოწყობილი. აი, ამ პერიოდის ასევე ეს გახმაურებული საქმეები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში ძალიან აქტუალურია, ახლა არის მიმდინარე წინა საარჩევნო პერიოდი და ესგვარად ორი სცენარი შეიძლება განავითაროს ხელისუფლებამ. ეს პირველი შეიძლება იყოს მაქსიმალურად გადაერთოს ამ ბუნდოვანი გარემოებების გამოკვლევაზე და ერთგვარად იმოქმედოს უფრო აქტიურად და მეორე ეცადოს გაწელოს დრო და გადავაწდეს ეს საქმეები არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის. თქვენ ამ სცენარის, რომელი სცენარის განვითარებას ხედავთ უფრო რეალურად, რომელი გზა შეიძლება აირჩიოს ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში? იცით რა არის, მე ნამდვილად ვერ ხედავ იმას, რომ ქმედით ნაბიჯები დროულად იდგმებოდა, თუნდაც ის, რომ ამ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ობედური შემთხვევების თავდანაცვლების მიზნით სამი წელია ვიბრჯით და ჩვენ ვერაფერი ნაბიჯი ვერ დავინახეთ მათგან. ახლა ბოლოს პროცესის განმავლობაში კიდევ ერთხელ ჩვენ დავაყენეთ შუამდგომლობა იმაზე, რომ კიდევ ერთხელ შეიქმნას თუ რა თქმა უნდა ამას თანხმობას გამოხატავენ სამუშაო ჯგუფი, რომ კონკრეტულად შეიმუშაონ ამ ადგილებზე შესაბამისი უსაფრთხოების ზონები, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით კიდევ არ გვაქვს პასუხი მიღებული. და ჩემთვის გასაოცრად აი ამ წერის განმავლობაში ვხედავ კომენტარებს, რომ თითქოს და გარკვეული გეგმა შემუშავებულია, სასამართლო პროცესები მიმდინარეობს, მე იმედი მაქვს, რომ თბილისის მერია ყურად იღებს სასამართლოს მოწოდებასაც, ასე რომ ვთქვათ, ყურად იღებს იმას, რომ საჭიროა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი ახალგაზრდობა და არ მივიღოთ ყოველწლიურად
I am Zapuli Tabs Danova, but she dances with Tabs, but there's a Saturday season. It's never either a rare tea or the Durisha.